ხვაკი დრო დაუთმოთ ჩვენს პროფესორს, თავარ ექიმს, იმედის დილის. თამარ, შენზე საუბრობენ. არა, ოთარ. შენზე საუბრობენ. მოკლედ, მეგობრებო, გადაცემის დასაწყისში, როგორც აღვნიშნეთ და როგორც მოგახსენეთ, თქნარება ჩვენი ცხოვრების განუყრელი ნაწილია, ხო? შეიძლება ბევრმა ადამიანმა არ იცოდეს თუ რა ფიზიოლოგიური პროცესები მიმდინარეობს ამ დროს ჩვენს ორგანიზმში, ეს სასარგებლოა, საზიანოა, რამე პათოლოგიაზე მიუთითებს, უხერხულია, როგორ უნდა მოიქცეთ, როცა ხშირად ვამთქნარებთ, რას ნიშნავს ეს? აი ამ თემაზე იმუშავა დოცენტმა თამარ კობახიძემ და მასთან ერთად ახლა მეც შევეცდები ამ თემაზე უფრო დეტალური ინფორმაცია და საინტერესო და სასარგებლო მოგაწოდოთ თქვენთვის. შემოვედი ჩვენს პალატაში, ხო, ასევე ძახით ამისოდეს. კი, ჩვენ პალატაში სადაც ორი სტაბილური პაციენტი ყავს, გოდერძი და ნინო. მე და ოთარს ნომერი 1. ჩვენ ყველაფერი გჭირს, რაზეც თქვენ. რაზეც ჩვენ საუბრობთ, თქვენ ყველაფერი გჭირთ იმ დღეს. ოთარს და მე დღეს საინტერესო და ცოტა უცნაური თემა გვაქვს. მთავარი კითხვით, რატომ ვამთქნარებთ? ამ კითხვაზე შეიძლება არც კი გვიფიქრია, ან გვიფიქრია და არ ვიცით რა ქმედებასთან გვაქვს საქმე. ბუნებრივი რეფლექსები ჩვენი ყოველი დღის განუყოფელი ნაწილია, ეს ბუნებრივი პროცესი გონია, თუმცა ხშირ შემთხვევაში ყურადღებას არ ვაქცევთ. მაგრამ როგორც აღმოჩნდა და ექიმებიც გვეუბნებიან, ასე მარტივადაც არ არის საქმე. ბუნებრივ რეფლექსებს შორის მთქნარებას ერთ-ერთი მთავარი და მნიშვნელოვანი ადგილი უჭირავს. თქნარება რა არის ახლა ვთქვათ? თქნარება რეფლექსური, უნებლიე სუნთქვითი აქტია, რომლის დროსაც ადამიანი შედარებით ხანგრძლივად ჩაისუნთქავს ჰაერს და შემდეგ ერთიანად ამოისუნთქავს. ამ დროს ხანგრძლივი და ღრმა ჩასუნთქვით ორგანიზმში დიდი რაოდენობის ჟანგბადი ხდება. სპეციალისტები თანხმდებიან, რომ თქნარება ტვინის საუკეთესო მკურნალია. მას ბევრი გამომწვევი მიზეზი შეიძლება ჰქონდეს, თუმცა თქნარების ფიზიოლოგიური დატვირთვა დღემდე გამოცანათრჩება. ერთ-ერთი თანამედროვე თეორია მას ტემპერატურის დარეგულირებით ხსნის. როდესაც ადამიანის ტვინი გადატვირთულია, იწყება მთქნარების რეფლექსი, რა დროსაც ორგანიზმში ცირკულირდება ჰაერი. გრილი ჰაერი შედის და ცხელი ჰაერი გამოდის. შესაბამისად, ამ თეორიის მიხედვით, თქნარება ტვინის გამაგრილებელი მექანიზმია. გაგრილება კი ტვინს იმიტომ შეიძლება დაშიერდეს, რომ სხეულის ტემპერატურა თბილია, დაღლილად და ძილის პირულად გძნობთ თავს. კი ბატონო, და აი ამ თემის გარშემო მთავარი კითხვა ისმის, არის თუ არა მთქნარება გადამდები, თუ ეს არის მითი. აი ამ კითხვაზე ოთარ შეგვიძლია ვუპასუხოთ პატარა ექსპერიმენტით და ჩვენი ექსპერიმენტი რა იქნება ჩვენი ნინოს და გოდერძის გარეშე. ახლა გავუშვით ვიდეოს და დავაკვირდებით ჩვენს წამყვანებს, თუ გადაიდებათ ეს პროცესი. მე მარტივად გოდერძის უკვე ამხნარებს. აბა გოდერძი უყურეთ, ან ძალიან გადამდებია. ჯერე არ მომთქნარებს. აჰა, გოდერძი უფრო უფრო დამყოლია ესე. გამოიწდა თავად. არა, ეგრევე წრებლებით მევსებათან. რო ვიკავებ. ხო, არა, სხვათა შორის მთქნარება და ცრემლის სამოსვლა. კი ბატონო, აი ამ პატარა ექსპერიმენტითაც უკვე გავეცით ამ კითხვას. პასუხი ზუსტად რაც ვიცით, ეს არის რომ მთქნარება ნამდვილად გადამდებია. დანარჩენ ნაწილს ვსაუბრობთ თეორიებით და გოდერძი აღმოჩნდა უფრო ემოციური და ემპათიური ადამიანი. იმ შემთხვევაში გოდერძი თეორია პრაქტიკაზე დაგვიმკიცა, ასე შეგვიძლია ვთქვა. იმ შემთხვევაში, როდესაც ადამიანი უფრო ემოციურია, მარტივად იზიარებს სხვის მდგომარეობას. ამ დროს თავის ტვინში ისუბნები წებს მუშაობას, რომლებიც სოციალურ ფუნქციაში არიან ჩართული და ყველაზე საინტერესოა ამ ნაწილში არის ის, რომ ადამიანის მთქნარება შეიძლება გადამდები იყოს ცხოველებისთვისაც და ამ რიგებში პირველი ადგილი უჭირავს ძაღლებს. ვაიმე, ჩემი ძაღლი ისე ექემბრიელად ამთქნარებს ხოლმე, რომ ძილი მოგინდება. როგორც კი ხედავს ძაღლი ადამიანი ამთქნარებს, შესაძლებელია ავტომატურად გადაიდოს მასაც ეს მთქნარება და ძალიან კარგი კადრებია, ახლა როგორც ხედავთ, ძაღლის პატრონი ამთქნარებს და ავტომატურად იწყებს ხოველი მთქნარებას. ამასთან ერთად ძაღლი, მაიმუნიც, კატაც და სხვათა შორის პილოტს ხშირად ამთქნარებენ იმ დროს, როდესაც ხედავენ, რომ მათი პატრონები ამთქნარებენ. ხო, ცხოველებზე კადრები თუ მიმშელებთ, ნამდვილად ესეა. ჩვენ ყავს სხვათა შორის თანამშრომელი, რომელთანაც ვიცით, გაფრთხილებულები ვართ, რომ არ უნდა დავამთქნაროთ, რადგან თუ დავამთქნარეთ, ის უკვე ვერ ჩერდება და ახლობით 3 წუთის განმავლობაში ეს პროცესი მისთვის გრძელდება. აი ზუსტად. მართლა იცი რა ცუდად გრძნობს. ძალიან საინტერესო რამ ექიმთან არ არის მისაყვანი?
არა, მეკიმ არის ნოვიჩი. აი, ხა თუ გვაცნის მე და თამარს მოგიყვებით. ნახე, ხა აი ძალიან საინტერესოა წამოჭრა, ხო ნინომ? ახლა უნდა გაგიზიაროთ საინტერესო ფაქტები მთქნარების რეფლექსთან დაკავშირებით. პირველი, მთქნარება საშუალოდ 6 წამს გრძელდება. მეორე, ადამიანს ხელმეორედ დამთქნარება მხოლოდ 1 ან 1.5 წუთის შემდეგ შეუძლია. ქალები და მამაკაცები ერთნაირი სიხშირით ამთქნარებენ. მამაკაცები მთქნარებისას პირს ხელს ქალებზე იშვიათად იფარავენ. აჰა, ესეთი? აი, მეც მივიფარე. პატარა საინტერესო. აა, დაიცა როგორ არის? კაცები უფრო იშვიათად ფარავენ პირს მთქნარების დროს, ქალები უფრო ხშირად ფარავენ. აი, ესეთი სტატისტიკა პატარა, რატო ვერ გაიგე? რო ამთქნარებ? არა, მეც ესად მაგ საჯაროდ არასდროს არ ამთქნარებ, აუ უბრალოდ სტატისტიკურად ქალები უფრო იფარებენ ხელს, ვიდრე მამაკაცები. ცრემლები ვის მოზდის? ცრემლები გოდერძის. გოდერძის. მაგრამ ეს მარტო მთქნარება არ არის, აქ ასაკიც თავის საშუალო. ოთარ, თუ ხშირად ამთქნარებს ადამიანი, ესეც არ არის მხლად კარგი ამბავი და მიგვანიშნებს კონკრეტულ დაავადებებს და შეგვიძლია რამდენიმე გაუზიაროთ ჩვენს მაყურებელს. კი ბატონო. პირველი ეს არის სიმსუქნე, ხო, როგორც ჩარბიწონა. სიმსუქნის ამბავი. კი ბატონო, დავიწყოთ მაშინ, ხო, სიმსუქნე. პირველ რიგში ჩარბიწონის მქონე ადამიანებს ენდოკრინული სისტემის მუშაობა დარღვეული და ჰორმონალური ფონი აქვს შეცვლილი ზოგადად. ამ ყველაფერმა კი შეიძლება ძილიანობა და დაღლილობა შედეგად ხშირი მთქნარება გამოიწვიოს. მეორე მხრივ, ჩარბიწონა გულმკერდზე ზეწოლას ახდენს და ფილტვების ჰიპერვენტილაციის განვითარებას იწვევს, ანუ პაციენტს სუნთქვის გართულება და ღრმა ჩასუნთქვის შეუძლებლობა აწუხებს. შემდეგი არის დეპრესია. იმ შემთხვევაში თუ ადამიანი ხშირად მიირთმევს ანტიდეპრესანტებს, ესეც შეიძლება იყოს გამომწვევი მიზეზი ხშირი მთქნარების. შფოთვა, შფოთვითი აშლილობა აუცილებლად უნდა ვთქვათ, რომ გაზრდილ შფოთვას ხშირად თან ახლავს სტრესი და სისხლში კორტიზოლის დონის მომატება. გარდა ამისა, შფოთვითი აშლილობის დროს ენერგია მცირდება, გულის მუშაობა ირღვევა, ეს კი ხშირად მთქნარებას იწვევს. გაფანტული სკლეროზი უნდა ვახსენოთ აუცილებლად, ამ დაავადების დროს ტვინსა და სხეულის დანარჩენ ნაწილებს შორის კავშირი ირღვევა. უხეშად რომ ვთქვათ, თუ ტვინის ღერო ზიანდება, რომელიც მიმიკური გუნთების მოქმედებას არეგულირებს, ამ დროს პაციენტს ხშირი და უკონტროლო მთქნარება შეიძლება კონდეს. კი ბატონო, და ღვიძლის მუშაობის დარღვევები, თუ შევნიშნეთ, რომ ხშირად ვამთქნარებს, შესაძლებელია ღვიძლის ფუნქციაზე გვაქვს პრობლემა და ამასაც უნდა მივაქციოთ ყურადღება. ბოლოს რომ შევაჯამოთ ჩვენი ჩართვაოთან, თან ხვდებით იმაზე, რომ მთქნარება არ არის სირცხვილი. პირიქით, გვირჩევენ ექიმები, დავამთქნაროთ და ამით გადავწყვეტთ. როდესაც ეს ფიზიოლოგიური მოთხოვნა აუცილებლად თავი არ უნდა შევიკავოთ, თუ ადამიანი თქვენს წინაშე დაამთქნარებს, ეს სულაც არნიშნავს იმას, რომ ეძინება და მოსაწყენია თქვენთან ყოფნა. პირიქით, ბევრი საინტერესო ინფორმაცია მიიღო თქვენგან და ტვინის გაგრილება ან გადატვირთვა ესაჭიროება. არა, მოსწონებაც იცის თქნარება აღიარეს. ხო, მაგრამ ყოველთვის არ არის ასე. დიდი მადლობა. დიდი მადლობა თამარს. კიდევ ერთი რაღაცა მინდა ვთქვა. აი, ქალები უფრო იპაიკავებენ და კაცები იმდენად არა, მაგ კულტურის გამოა და არა ის რომ ქალია ან კაცია. რატო ჩაიციკლი ამაზე გასულ სტატისტიკური მონაცემები მოგვაწოდეს ახლა. არ არის აუცილებელი პირღია ასე, ერთი მინით იმ მოიფარე. მოდი ცოტა დრო